მოკლედ ერთი წლის თავზე ჩამოვედით ეხლა ისევ ზურა ციხელაშვილთან. გეკაური გელა ცაქარი, ზაზა ნოზაძე ცაქარი, მეც თქვენი მორჩილი. სალამ. და ძუს ყავს უკვე ლეკვები, აი ერთი წლის იმაზე ეს არის ძუ, კაი გამხდარა ეს ძუ, ის ლამაზია, მომწონს სული. კოხტა, კაი ძუა, თავი გადაუღოთ კარგად. ლეკვები ყავს ეხლა. აი ეს არის ამ საქმის შედეგი. შარშან ლეკვები იყვნენ თვითონ და წელს უკვე ლეკვებს გვაძლევენ და დარიგდება. ზური სულ გარიგებულებია რა. კი, რა ვიცი, თუ არ მომკლეს და დამხრიტეს მაგის გორზე. რაზე? ძალიან ბევრს ავა შეპირებული, როგორ ეყოფა. ზურა, აი რა უნდა კითხო ეხა ინტერვიუს თავითაც გამომდის. აი და მზე აქედან აღნათებს და აქედან გადა. ზური, ეხლა ის მითხარ, შედეგი მოგცე სამძაღლება? კი, მეკმაყოფილი. ხო არა. მაგარი, რა ვიცი, აი ძალიან კეთილი ძაღლები და აი საქმის კეთილები არიან, საქმის კეთილად ემსახურებიან თორე დანარჩენი ერთგულად იცავენ არა? ხალხზე ცოტა რაღაც ამ ბოლო დროს აგრესიულებიც გახდა. ასაკში ხო, იციან ხომ ეგრე და. დაღლენა და ისე. ხო რა, ეს საჭიროა რა ზომიერად. ითამაშებოდნენ, ეხლა ისე აღარ რა. ძაღლი გძნობს რო ის. ნიწი გილაბა ერთად მოგაქციოთ კადრში. როდის მაგაზე არის ჯერ რომ ისეთები არ არიან რომ ვიღაც სიტყვაზე არა, სისხლი ძალიან კმაყოფილი ვარ რა. ხიზლები ხო არიან და მცველები კაი. სხვა ძაღლს ხო საერთოდ არ აკარებენ, რამდენიც მოვიდა იმდენი გახია შუაზე. აი ეს არის კაი რა ამ საქმის სიკეთე რომ კაც ვისაც ჭირდება იმას უნდა ყავდეს რა პირველ რიგში ძაღლი რა. ჯერ ლეკვები გადავიღოთ ლეკვები. აი ახლა ხო ამას დავაპაუზებ და მერე მივაბავ მეორე ვიდეოს. მოკლედ ესე რა ეს ძუარი ეხლა და ხვადებს კიდე გადავიღებთ და განახებთ. ეხლა კიდე ლეკვები უნდა ვნახოთ პატარა უჯუჯ-პუჯუჯები, უჯუჯ-პუჯუჯები, პატალები. აი ლეკვები. აგე დედა იქ აწევს. აი დედა იქ არის. ძალიან მომწონს კაი ფორმების ზუარი. ეს ზუარი დავითან ეკერაულის მოშენება. ეხა ლეკვები. აი ლეკვები ყავთ, კაი დროს ჩამოვედით. პატარები რა კაი ლეკვები არიან, აბა უყურე. ნახე ბიჭო როგორ იღრინება, უყურე. რაო თუკი. რაო თუკიებო, რაო პატარებო. მოკლედ შარშან თვითონ ლეკვები იყვნენ და წელს უკვე ლეკვები, ეს ლეკვები სულ ზური სულ ცხვარში მიდის, ხო ლეკვები? სულ ცხვარში წავა ეს ლეკვები, აი. აი სულ პირწავარნილი დედა და მამა რა რო იტყვიან. კარგები ალიან, კარგები. ლაო ტუკიებო, ლაო პატელებო. ლაო. ტუკუნები. ბეწვი ნახე ბეწვიანები. ო, კაი ბეწვი აქვთ რა, ჯანმრთელი ყურები აქვთ დასაჭრელი. კაი ლეკვებია რა. ზური კაი ლეკვებია ზური. ერთი თვისები? აჰა, ხვალ ხდებიან ერთი თვისები. აბა იქით როგორი პოხვერიკები, იქით წავიდნენ, გაიგე, უნდოები ნახე, იქით გაგვერიდნენ და იქით წავიდნენ ყუდროში. შვიდია ხო ზური სულ? შვიდია, ხო, შვიდია. ერთ თეთრის გააღვიძე. სამი ძუა და ოთხი ხვადი. ხვადია ისაც, ადექი ლომო. ადექი აბა ლომო, გაიღვიძე. აი და ხელში აიყვავში გაუყარენ. მოდი ჩემო ლამაზო. რა კარგები ხარ, პატალებო, პატალებო. ნახე რა შუბლია. გელას უყვარს მაგრა ლეკვები, ვის არ უყვარს კაცო ლეკვები, ყველას გვიყვარს. როგორი გადასვლა. კარგებია რა. ის ნახე როგორი თავი აქვს უხდა. ბიჭო ერთმა დაიღრინა, დაგვეტანა. პირკები მოვაცალოთ. რა კარგებია. მაგარი ლეკვებია. აუ როგორ მიხარია ღმერთი. ღმერთო დიდებულო რა მაგარი, აი ამ საქმის სიკეთე ეგ არის, რომ ჩადიხარ და ნახე უფრო ბეწვიანები არიან ვიდრე მშობლები. აი ახლა დათმაა შეჯვარებული, ამათზე უკვე გაფრთხილდა. კარგებია ზური ოქრო ხარ. რა შეიძლება ერთი ძუ კიდე მე დავიტოვო. ხო რა. აი ეგ გავტესტოთ ხო. თეთრი? რომელიმე რა ვიცი. თეთრი უეჭველი. ევო ტუკი ტუკიევო. ლაო პატალებო, ლაო პატალებო. აი ეს არის აი ჩვენი საქმის ნაყოფი. რომელსაც აუღეთ მაგას მე დავიტოვე მე და ჩემზე უკვე. აი ესენი, აი ესენი არიან ზურა ციხელაშვილის მოშენების ლომები და ვეფხვები. ხვადი გინდა? გამოიშალენ, გამოიფაფრენ პატარები. ესა აიყვანე ხელ. უაბჯავრია. აი ზურას ძაღლებთანაც მოვედით. იმ ძუსცალები. აუ როგორ გაზდილან ბიჭო, რა კარგად წამოსულან, აბა უყურ. გამოცადე. ამას ყურშა. აი ჯავრია და ყურშა. ეს ორნი. გაზდილან. ბიჭო, მაგრა დამსხვილებულა, ხო, შარშანდელთან შედარებით. მოკლედ ზური, აბა გამოიხედე რა ლომების ფონზე. აი ეს კაციც გაიცანით, ჩვენიანი. ციხელაშვილებისო. ო, ჯავრია და ყურშა წამოსულან. კარგად არიან ზურიკელა. ერთი დავაკვირდეთ იმას. რა სიტყვით ვარ გა საქმეში როგორები არიან? მაგრებია მართლა. მოგწონს არა? რომ მიყვებოდით აი ეს საქმე რო დავიწყეთ დაგვცინონა რა არა ვაძმაო რა აზრი აქვს აზრი ხო აქვს არა კაის და ხარისხიანს რა გინდა გათი ჰა ანუ ეპატები. არქი ეს ნარევია არა ეს კავკასიური ნარევია რაღაც უნდა ჩავანაცვლოთ ამ ლომებით ჯავრი შენ ახარ ჯავრი როგორ გაზდილან ბიჭო მაგარია ესა დამსხვილებული ხო ითნი მაშვებოდა იფერთხავდა ყურს ჯავრი როგორ გაზდილხარ ბიჭო რა კაი თავია. რომელს არა აქვს ორივეს კაი თავები აქვს გადი ბათურ გათი ჯავრია რომელია? ჯავრი არის ისა მთავარი ჯავრია რა აგე წავიდნენ ლაღად ოჰ რა კაი სიარული აქვს ნახე გელა როგორ თავისუფლად დადი მე მომეწონა. მაგარია ნახე რა როგორ. ორივე კარგებია და ძუც კარგია რა მოკლედ ბიჭებო რა სიტყვით აბა შეფასება ექსპერტებო კარგებია ძაღლები კი, მომეწონა. ხო არა მე არ მოელოდით ხო ესეთ კარგებს შენ ზაზა მოელოდი ჩვენია რატო არ მოველოდ? არა, არა. შენი სალები არ არის პრინციპში ცალებია ჩვენია ძაღლები. შენი მსხვილია ეხა უფრო ხო დიდია რა ცოტა. ხო მოვლისთვის ხო იცი ხა სახლის პირობებში უცვლად არ მყავდა ნანახი და არ ჩანდა ისე. ხო ფოტოებში და ისე არ ჩანდნენ ისეთები როგორები. ხო რა სხვა ეფექტი აქვს და ნუ სხვა შედეგიც აქვს რა 72-ები იქ. ეგ არის რა მოკლედ ციხელაშვილებს კარგი ძაღლები ყავთ ეხა უნდა გავრცელდეს თერმა ელებო ყოჩა. ო თის ლომები აი ბეკაური ციხელაშვილები არა ესეთ ნახევრად თის ლომია მეუღლე ყავს თუში მე ბებია ვყავ. სისხლი გადას. ხო თამალაიძე. აა აა, მთიელი ნარდი. აჰა მოკლედ ეს ბარის კაცი მაგარ შარში ვარ გახორ სულ მთიელებში ვარ ბიჭო არ მოვლენ არა აია ხო დავინახეთ საკმარისი.